რომანტიკა ერევა ტალღებს თქო დააკვირდი და მომახსენე შენი ბრალია ეს სიყვარული ცოცხალი რომ ვარ შენ გამახსენე ტირიფის ტოტებსაც დააკვირდი როგორ უკრავენ თეთრ ვიოლინოს თითქოს სცენარებს თხზავენო ჩვენზე თითქოს ხატავენ გადამშრალ ტილოს მთელი სხეული მიკრთის იმედით და ყველა ნაკვთი ბედნიერია მე შენით მივხვდი სიცოცხლე ჩემო რომ ეს ცხოვრება მშვენიერია მე შენ მიყვარხარ და ეს შენ ციცი ფორიაკობა დაიწყო გულმა ძარღვებში სისხლმა დაიწყო ჩქეფვა უშენოდ ყოფნისგან დაბიდნულმა ახლა შენ მყავხარ მე კი შენი ვარ სულის ამინდებს მოგახლით ოვლად ყველა ცრემლიან გათელილ დღეებს მე სამომავლოდ გაგიხდი ტოლვად დავიხარჯები ბოლო წუთამდე სიყვარულისთვის სადავლაგდები შენთან ვიქნები ბოლო წუთქვამდე სანამ ხელებში არ ჩაგაგდები